Universidad Ozan, ჩვენ სავიშ პროფესიულ მოვალებას ვასრულებდით და დაგვესხეთ თავზე ქცევებს და ვიმყოფებით ახმეტის საავადმყოფოში და სულ საპატრულო პოლიციის გამოძახება და თუ შეიძლება რომ გამოგზავნოთ ეკიპაჟი. ახმეტაში საავადმყოფოში ვიმყოფებით. ჩემი სახელი და გვარი არის ვასილ დავრუდაშვილი, სტუდია GNS-ის ჟურნალისტი. გაიწვით, არ შეიძლება რა, უნდა შეტყობინება შემოვიდა ვიღაცა დაცემდა, უნდა გავაგავებს. დაზიანებით მოიყვანეს ორი პიროვნება და მიმდინარეობს გამოძიება და გარდა ჩვენს მიმართ ეს. ვიყავით რეპორტაჟის მოსამზადებლად ჩამოსული ახმეტაში. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ამ ტერიტორიაზე არსებობდა რამდენიმე უკანონო საწარმო, სადაც მიმდინარეობდა ხეტყის, უკანონოდ მოჭრილი ხეტყის გადამუშავება. და სწორედ ასეთ ფაქტის გასაშუქებლად მივედით ერთ-ერთ საწარმოში, სადაც ფიზიკურად გაგვისწორდნენ. ქცევეს დაცემი არის ჩემი ოპერატორი, რომელიც არის ძალიან დაშავებული, აღინიშნება სხვადასხვა დაზიანებების სხეულის არეზე. დამტვრეული არის აპარატურა მთლიანად, კამერა არის გადადგურებული, მიკროფონი არის დამტვრეული და ამ სიტუაციიდან როგორც იქნა, მანქანა არის დაზიანებული, იმიტომ რომ დარტყმულია ბუშტი მანქანაზე, არ ვიცი ქვა მოხდა თუ ბუშტი დაარტყეს, არ ვიცი. მაგრამ ამ სიტუაციიდან ეს რაღაც დაახლოებით 15-20 წუთის განმავლობაში ძიძგილაობა იყო, რომ ისინი კამერას გვართმევდნენ და ჩვენ ამ კამერის გადარჩენას და კასეტის გადარჩენას ცდილობდით და ამ სიტუაციაში მოვახერხეთ თავის დაღწევა და გამოვიქეცით შემთხვევის ადგილად, იმიტომ რომ ისინი მოგვდევდნენ და არსებობდა საშიშროება იმისა, რომ უფრო უარესად გაგვისწორდებოდნენ ფიზიკურად. დამცავებს თუ მიმართეთ? საბართალ დამცავებს უკვე მიმართეთ. მოსულები იყვნენ დაკითხვაზე საავადმყოფოში და საავადმყოფო და როგორც მე ვაქ ინფორმაცია ხარ, მივყავართ დაკითხვაზე. უკაცრავად, ინციდენტი აქ სად მოხდა? და ინციდენტი. ჟურნალისტები მოხდა. არა, ის არავინ არ უცხელია გენაცვალი, აი აქ. ეე, ბაჩას გამერა. დასე გამერა. микрофон не мог. Цемури каргад мушаос, амис камера.